Amar jobat. Me vari veri tumbatze. Kama kene biti kompyuterol programa bis developeri. Otsdat ertmeti tsilis. Droe bitu mushevari. Skhovro kedis rayon sofer kvartash. Bavsho bidanum konda interesi kompyuterol teknologie bis mimar. Cheki de tkutmeti tekshmeti tsilis asakshi. Pedagogi uri sakmianovit vikavi dakavebuli. Sadgats ori tve. Anu masavle sutarevdi IT teknologie bis treningie bis kvartis ajaro skolashi. Zalian mishnolovani sakitkhi aris chemi jamrtelova. Anu shakriani diabeti tipi pirveli tvar daavadebuli. Უკვე 31 წელია დაბადებიდანვე დამიდასტურდა. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი ხელშემშლელი ფაქტორი, რომ ვერ გავდივარ მე სახლიდან გარეთ. ჯანმრთელობის პრობლემების გამო გადავწყვიტე, რომ სახლში მომეწყო ეს ყველაფერი. მე ამ ოთახს დავარქვი gaming paradise, ანუ gamer-ული სამოთხე. Ეთერი იყოს თქვენი უძონება ჩემს gaming paradise-ში. Აქ არის штаტივები, სხვადასხვა ტიპის მიკროფონის სამაგრები და ასე შემდეგ, ყველაფერი არის ჩემი ხელით აწყობილი. Ну, რაც შეეხება ზოგიერთ დეტალს, შევიძინეთ, რა თქმა უნდა, მაღაზიებში და ასე შემდეგ, მაგრამ უმეტესობა საკუთარი ხელით გავაკეთეთ, დიდი შრომა ჩავდეთ ამაში. სოფელში ასეთი რამე შეიძლება ცოტა скеპტიკურად უყურებდეს ხალხი, მაგრამ მე მაინც მინდა რომ რახან მე ვერ გავდივარ და სხვაგან ვერ ვაკეთებ ამ ყველაფერს. მინდა რომ ადგილზე დავეხმარო ხალხს, თუნდაც არაფრის საფასურად, უბრალოდ მინდა რომ დავეხმარო და აი ტელეფონების შეკეთება, კომპიუტერების შეკეთება, ეს ყველაფერი ვითავო საკუთარ თავზე. ეს არის მინიატურული კამერის штаტივი, რომელზეც ვაპირებ ვებკამერის დამაგრებას. ასეთი რაღაცები, რა თქმა უნდა, უცხოეთში იყიდება მაღაზიებში, მაგრამ მე რახან ვერ ვიყიდე და გადავწყვიტე რომ საკუთარი ხელით ამეწყო. ესეც არის გლუკომეტრის ჭხირების ცარიელი ყუთებისგან დამზადებული. ხო, ეს არის კამერის штаტივი, ანუ ტელეფონის სამაგრი არის. აქედან სამოყვარულო ვიდეოებს ვიწერ ხოლმე. ეს გავაკეთეთ ჩვეულებრივი ალუმინის ხერძისგან და დავამაგრეთ ზემოდან ტელეფონის დამჭერი, ანუ ფონ ჰოლდერი ქვია ამას იგივე. ფინანსებს რაც შეეხება, აი პირადი ხარჯებით რა, რასაც კაპიკაპიკზე ვაწებებდი და უკვე ბევრ სფეროში, არა მარტო ჩემს სფეროში, IT მიმართულებით მომუშავე სპეციალისტებისთვის, არამედ მთლიანად სოფლის მაცხოვრებლებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ხარისხიანი ინტერნეტი. სოფელში შემოვიდა გარკვეული ტიპის ინტერნეტი, მაგრამ რა თქმა უნდა, არ არის ისეთი ხარისხის და სიჩქარის, როგორიც უნდა იყოს. ხარისხიანი ინტერნეტის არ ქონის შემთხვევაში ვერ ვიწერ იმ ფაილებს, რაც საჭიროა ჩემი საქმისთვის. უამინდობის დროს ძალიან დიდი პრობლემა იქნება და ასე შემდეგ, ამიტომ რა თქმა უნდა, ხარისხიანი ინტერნეტი გვჭირდება ჩვენი საქმისთვის. გარდა ინტერნეტისა არის აი მაგალითად პროფესიონალური კამერები, штаტივები, პროფესიონალური განათებაც კი. ანუ ეს არის ყველაფერი არის ჩემი აწყობილი, ამიტომ ზოგიერთი რაღაცა ვერ აკმაყოფილებს ხოლმე იმ სტანდარტებს, რომელიც აუცილებელია იმისთვის, რომ ეს რაღაცა პროფესიონალურად საქმე აკეთო. შუშუმ უპირებს, როგორებიც არიან მაგალითად ხედველობა და კარგულები, არა აქვთ საშუალება კომპიუტერთან მექანიკური და პროგრამული ურთიერთობისა. გადავწყვიტე, გადავაკეთო კომპიუტერული პროგრამა, რომელსაც ქვია Linksmark-ი, ანუ იგივე Jarvis-ი, რომელიც ხმოვან ბრძანებებს იღებს. და ამით შეიძლება რომ დისტანციურად მართოთ კომპიუტერი ისე რომ მასთან მექანიკური ან ვიზუალური კონტაქტი არ დაგჭირდეს. Hello Romy. Hello boss. Scan all the new section Romy. All new section scan damage no. ხო, ანუ ყველა სექცია დაასკანერა და დაზიანებები ვერ იპოვა. რაც ბრძანება მივეცი ის გააკეთა. მოგეხსენებათ რომ ყველა პროექტის მისაღწევად საჭიროა გარკვეული ტიპის ცოდნა და გამოცდილება. ამიტომ მე ვფიქრობ რომ ამ ყველაფრის მისაღწევად მჭირდება შესაბამისი ტიპის სწავლა განათლება. მე პროფესიონალური განათლების საშუალება არ მქონია, რა თქმა უნდა, თვითნასწავლი გახლავართ და IT სფეროშიც დამოუკიდებლად მივახციე ჩვენ რაღა გარკვეულ სიმაღლებს, რა თქმა უნდა. და კიდევ მინდა რომ წინ წავიდე და უფრო და უფრო დავხვეწო ჩემი მიმართულება. სოფელში არის უამრავი ინფრასტრუქტურული პრობლემა, მაგალითად არ გვაქვს წყალი, არ გვაქვს ინტერნეტი, ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ ერთი და იგივე პასუხი ისმის ყველგან, რომ მომავალ წელს იქნება გათვალისწინებული და ასე შემდეგ, ასე რომ ვეროდები ჩვენს მომავალ წელსაც და იმედი მაქვს რომ ყველაფერი გეგმის მიხედვით წავა და ადგილობრივი მუნიციპალიტეტი ხარს დაგვიჭერს. ახალგაზრდობას, რომლებიც სოფელში არიან და ჯერ კიდევ ფიქრობენ ქალაქისკენ წასვლას,
მე ვურჩევდი რომ აი შესაბამისი ცოდნა და გამოცდილება მთავარი თორემ საქმის კეთება ყველგან შეიძლება და ვურჩევდი რომ არ დანებდნენ არ ჩაიქნიონ ხელი საკუთარ მომავალზე მაქსიმალურად აი თვისონის მიმართულება რაც მათ აინტერესებს და უნდათ და წარმატება გარანტირებული იქნება.